ყველაფერი ქალებზე და არა მარტო. გაატარე უნიკალური შაბათი ნათია ჯავახიშვილთან ერთად რადიო იმედზე. კიდევ ერთხელ დღემში დობის 14 საათი 20 წუთი სრულიად საქართველოში. მოგესალმებით რადიო იმედის პირდაპირ ეთერიდან, ამჯერად გვისმენთ FM დიაპაზონის ტალღაზე 105 და 9 და მინდა გითხრათ, რომ დილიდან დაანონსებული ჩემ მეორე სტუმარი, ან აი პანდემიიდან გამომდინარე ძალიან ცოტა ხნის წინ მომწერა, რომ არ არის კარგად ჯანმრთელობის მხრივ, აი ამ მხრივ ჩვენ ძალიან გვიჭირს ხოლმე ამ ბოლო პერიოდში და იქიდან გამომდინარე, რომ ეს სტუმარი ისეთი სტუმარია, რომელიც სატელეფონო ჩართვით ჯობდა რო არ ყოფილიყო და როდესაც გამოჯანმრთელდება პირდაპირ ეთერში მოვიდეს და ისე ვისაუბროთ მასთან, ლიკა პაპავაზე მოგ საუბარი, რომელიც გახლავ ძალიან პოპულარული და ნიჭიერი TikToker-ი, გოგო რომელიც აი საკმაოდ იპყრობს ასე ვთქვათ საზოგადოების ყურადღებას, ვარჩიე რომ პირდაპირ ეთერში მოვიდეს რამდენიმე ხანში. და ამიტომ გადავდეთ ეს შეხვედრა. რაც შეეხება თემატიკას, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ პირველ ბლოგში ირაკლი იმაისურაძემ სტუმრობდა და ეხლა ჩემს გვერდით არის, იმიტომ რომ მე ვაპირებ ირაკლისთან ერთად 1-2 ამბავი, რაც ჩვენ დაგვავიწყდა, რომ გაგვეშღერებინა TikTok-თან დაკავშირებით, ანუ ეს აზრი დავასრულებინო ირაკლის და შემდეგ ერთად დაგემშვიდობებით. შეგახსენებთ, რომ საუბრობდით TikTok-ის პოპულარობაზე, ასე ვთქვათ, და პოპულარულ TikToker-ებზე, რატოა ეს ტრენდი დღეს მნიშვნელოვანი, რას გვაძლევს, არის თვით გამოხატვის საუკეთესო საშუალება, არის უბრალოდ ტრენდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ამიტომ თქვენ ეს ეთერებით უკვე ეთერი შეგიძლიათ უკვე ნახოთ Facebook-ის ჩვენს ოფიციალურ გვერდზე უკვე ჩანაწერის სახით. და იმასაც გეტყვით, რომ ბარემ ერთგვარ რეზიუმეს გავაკეთებ, რომ კინოშესვენებაში ასევე ირაკლისთან ერთად ჩვენ საუბრობდით იმ სერიალებზე, რომელიც ჩვენ ინტერესის სფეროს წარმოადგენს და ჩვენ შეძლებს დაგვარა შევეცადეთ გაგვეხსენებინა ეს სერიალები და გვერდში თქვენთვის თუ ეს სერიალები ან თუნდაც ფილმები ნანახი არ გაქვთ. ეხლა ირაკლის ძალიან გული დაწყდა, რომ პირველ ბლოგში, როცა საუბრობდით TikTok-ზე, აი ესე არ მინდა, რომ აი ამ განცდით ლიკა ვერ უნახე და მისი პრაქტიკული გამოცდილება ვერ გავიზიარე, რომ პროაქტიური TikTok-ერი გავხდე. კი ბატონო, მოდი ესე ვქნათ, ლიკას როდესაც მოვიყვან მე ეთერში, ეჭვი მაქვს, რომ შაბათ დღეს შენ გამონახავ დროს და მოგიყვან ეთერში. მე ლიკას ფოლოვერი გავხდები და მე იქ TikTok-ში მესენჯერის საშუალებით ები შევეკითხები ხოლმე, როგორ გავხდე უფრო პოპულარული. კი ბატონო. და ირაკლი ხა ისაუბრებს ზუსტად იმ რაღაც ნიუანსებზე, რომელიც გამოგჩა, ხო ნიუანსებია ეს, ხო, შემადგენელი ნაწილი არის TikTok-ის და რაც არის მნიშვნელოვანი, თან ძალიან მეცინება, მაინც კიდევ მეცინება ირაკლი, რომ მიუყედავთ შენი აი ესეთი ტექსტების, რომ მე და შენ ზივართ ეხლა აქ რადიო იმედის პირდაპირ ეთერში და ვსაუბრობთ როგორც ხა ესეთი ძალიან ექსპერტი TikToker-ი, რომ მე ვაპირებ 235 წელი სიცოცხლეს და მუდამ ესეთი წანწკლავი იქნები, დაუბერდები მაშინ, როცა მე გადავწყვიტავ და მომწყინდება ახალგაზრდობა და მუდმივად ვიქნები TikToker-ი, Facebook-ელი, Instagram-ელი და კიდე ის იმელი, რასაც ახალს მოიგონებ, იმიტომ რომ ამაზე არავის ლიცენზია არ გაუწია, რომ TikTok-ი მარტო ახალგაზრდებისთვისაა. TikTok-ზე ვინ შემოვა ძალიან ბევრ ჩემზე უფროსი თაობის ადამიანს ნახავს, რომელიც ძალიან მაგრა ერთობა TikTok-ი. აკდროდარებს და მგონია რომ TikTok-ი არის ყველასათვის, აბსოლუტურად ყველასათვის ძალიან კარგი პროექტია და უახლოეს მომავალში თუ ვინმე სურვილი ექნება ნათიას გვერდზეც ნახავთ ჩვენ ახალ ვიდეოებს, გადავიდეთ აუცილებლად TikTok-ის. კი ბატონო, უბრალოდ მე მსმენელს მინდა ვუთხრა ირაკლი, რომ შერასაც იტყვი ამას ნამდვილად, იმიტომ რომ შეიძლება ბევრი ადამიანი არ გიცნობდეს ისე კარგად როგორც მე გიცნობდა ირაკლი, რო თქვა რომ ასე იქნება, ნამდვილად ასე იქნება. ხა მოყევი რა დაგრჩა საქმელი ამ TikTok-თან დაკავშირებით, ის რომ მე არავარ პროფესიონალი, ასე ვთქვათ პროფესიონალი TikToker-ი, მე ძალიან ბევრი მაკლია რომ ბოლომდე ავითვისო ეს პროგრამა, მაგრამ ერთი რჩევა მინდა მივცე, ვისაც უნდა და სურვილი აქვს რომ TikTok-ზე იყოს, თავის ჭია გაახაროს მოკლედ რომ ვთქვათ. ძალიან დაკვირვებით და ცდებით ყველაფერს მიაღწევთ, ისევე როგორც მე, არავის ჩემთვის არაფერი არ უსავლებია TikTok-ზე. მომეწონა ჩემი შვილის ტელეფონში ამ ვიდეოებს რო უყურებ და პირველად ჩამოვწერე, იმიტომ რომ ვიდეოებისათვის მეყურებინა. ერთი პერიოდი გადავწყვე 2020 წლის 5 მაისში ვარ, 17 მაისს ვარ პირველი ვიდეოთი რეგისტრირებული, თუმცა იქამდე რამდენიმე კვირით ადრე ანუ გავხდი TikToker-ი, ანუ დავრეგისტრირდი TikTok-ში და რამდენიმე ხნის შემდეგ გადავწყვიტე რომ მეც მინდა. მეც გავერთები, რატო არ გავერთობი?
პირველი ვიდეო ჩავწერე ტირასთან ერთად, მერე მეორე ვიდეო ჩავწერე, მერე მესამე ვიდეო ჩავწერე, მერე აღმოვაჩინე რომ ფილტრები აქვს. მერე აღმოვაჩინე რომ ფერების შეცვლა შეიძლება, მერე აღმოვაჩინე რომ იქ ვიდეოს მოჭრა შეიძლება, ანუ შეიძლება კარგი ვიდეო გადაიღოთ TikTok-ზე, იქვია გადაღების პროგრამა, მაგრამ არ მოგეწონა დასაწყისი ან ბოლო ან შუა ნაწილი. თქვენ შეგიძლიათ ჩვეულებრივი მარტივი სამონტაჟო პროგრამით ადგილზევე ეს ის ნაწილი, რომელიც თქვენ ვიდეოში არ მოგწონთ, მოაცილოთ, შესაბამისი მუსიკა გადაადოთ, ან ვიდეოებს რო ათვალიერებთ, იქაც შეგიძლიათ რომ ნებისმიერი ხმოვანი გაფორმება რაც ექნება, ეს იქნება დიალოგი, ეს იქნება მუსიკა, ეს იქნება უბრალოდ ბუნების ხმები, ეს ხმები შეინახოთ ფეივორიტებში, შეიძლება შეინახოთ, ანუ თქვენ ფავორიტ არქივში გადადოთ, ასე ვთქვა, და მე ეს მუსიკა გამოიყენოთ თქვენი ვიდეოებისათვის. მე ყოველ შემთხვევაში ესე ვახერხებ. თუ თქვენთვის სასურველი სამონტაჟო, ანუ რაღაცა დეტალები მეტი გინდათ, მაშინ შეგიძლიათ ჩამოწეროთ ინტერნეტიდან სხვა პროგრამა, ძალიან მარტივი სამონტაჟო პროგრამებია. მე მაგალითად CapCut-ს ხმარობ და ძალიან მარტივად ვაკეთებ ვიდეოებს, ვერთობი, ძალიან კარგად ვერთობი, ძალიან კარგ დროს ვატარებ და გირჩევთ რომ ასაკი არაფერ შუაში არა. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ დაბერდებით მაშინ, როცა გადაწყვიტავთ რომ დაბერდებით. დანარჩენი თქვენი გადასაწყვეტია, როგორ იცხოვრებთ, როგორ გაატარებთ დროს, რა პროგრამას გამოიყენებთ. ასე რომ იყავით მხიარულები და ბევრი TikTok ვიდეო დადეთ. ირაკლი, ერთი კითხვა მაქვს, ანუ როგორც ასე ვთქვათ, დამწყები, ანუ შე რო თქვი ხარ რომ ამ საუნდებს ინახავ, იგივე დაუშვათ სიმღერას ინახავ და მერე შენ შეგიძლია გამოიყენო. ანუ როდესაც რომელიღაცა მომღერლი სიმღერას მღერი ხო პირის მოძრაობით, ხო, უნდა რო ახმოვანებ, ხო, ანუ ეს უნდა შეისწავლო და მერე უკვე ამ შენ პირის მოძრაობაზე ედება ეს საუნდი, ხო? ანუ ხო, თავისთავად მთავარია დაემთხვე რიტმში დანარჩენი არაფერი. საუნდის გადადება შეიძლება შეგიძლია შენ თვითონ ჩაწერო შენი ბუნებრივი ხმით, ანუ ბატონო, შენი ორიგინალი ხმით და იზდადო თუ გაგაჩნია ვოკალური მონაცემები. ხო, ესეთ ვოკალური მონაცემები უნდა გაგაჩნდეს მაშინ მაგ შემთხვევაში. მოკლედ, როგორც ირაკლი იტყო და გისურვებთ მხიარულ სასიამოვნო დღეს, საერთოდ მხიარულ ცხოვრებას უსურვებთ, ხომ? ყველას დამეშნამდილად დაგეხმარებათ TikTok, იმიტომ რომ იცადეთ რთულია დღეს ცხოვრება, ყველანაირი ასპექტის გათვალისწინე კიდე, იგივე ეკონომიკური კუთხით გინდა, იგივე პანდემიის კუთხით გინდა და ისედაც, ხო, რაღაც ადამიანებს ყველას გვაქვს რაღაც გარკვეული სახის პრობლემები და აი ამ ყველაფერში ერთ-ერთი საშუალება არის გასამხიარულებლად ხალისისთვის და ხალასი განწყობისთვის არის ზუსტად TikTok-ი. ეგ ნება თქვენზეა დამოკიდებული, ისე ირაკლის კი უთხარი წეღან საინტერესოა ჩვენი ამ ასეთი ეთერების მერე უკვე რამდენი ადამიანი გახდება TikToker-ი, მართლა საინტერესო არის. მე ვიმეც ვიტოვებ რომ ბევრი და თან მადლობას გვეტყვიან ირაკლი, დაასაკს და წარმიაქცევენ ყურადღებას. და დაგემშვიდობებით ბარემ მე აქვე, რა თქმა უნდა, კვირა დღესაც სასიამოვნო გატარებას უსურვებ, კვირა დღეს და ორ შაბათიდან ესეთ ჩვეული რაღაც აღდგენილი TikTok-ებს რომ დავსკროლავთ მე და შენ ირაკლი, დაღდგენილი ძალები. შეგიძლიათ ნაციას გვერდზე ნახოთ სულ რაღაც სამწუთში გადაღებული, დამონტაჟებული და სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული ვიდეო. კი ბატონო, ირაკლი ესეც მოახერხა. ამ მცირე ხნის მანძილზე არა ირაკლი, შენ სადღაც 12 საათი და 15 წუთიდან ხარ უკვე ჩემთან და ძალიან მიხარია. ბოლოში გადავწყვეტეთ. კი ბატონო, ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ირაკლი ეს არჩეულობ მოსაუბრე არჩეულებრივ რესპონდენტი ეთყობა რომ არის ჟურნალისტი, რა ვქნა, გვაქვს ეს ხიბლი ირაკლი, ვაღიარებ და ორ შაბათს, ახლა ოღონდ იცი რა, ორ შაბათს აღდგენილი ძალებით ვერ შეუდგებით, თუ დილის 4 საათზე დაიძინებ ისევ TikTok-ის სკროლვასა და ვიდეოების დებაში რა. მოდი ერთ რამეზე შევთანხმდეთ რომ მე ზოგადად ძილისთვის 3-4 საათი სრულიად მაკმაყოფილებს. ოი რა თქვი, ეს შენი ცხოვრების სტილი არის რომ ვიძინებ გვიან, ვიღვიძებ ადრე და დიდი ხანით უმძინავს 4 საათზე ვიხვიჩებ. მართლა, არა, ძალიან დიდი ხანი ძილი მე არ მიყვარს, მაგრამ სადღაც 8 საათი ნამდვილად უნდა მეძინოს, იმისთვის რომ სრულფასოვნად. მე სხვა შორის რო ვიცი რომ შენი გამბავი რო ვიცი რომ ადრე ადგომა გიყვარს, ეხა არ ვიცოდი რომ 3 საათი ყოფნის, მაგრამ ადრე ადგომა რო უყვარს ამუნა, რატომღაც ვიფიქრე რომ ირაკლი დღეს მოვითო და დაბარებული 12 საათის ნაცვლად 11 საათზე. მაგრამ 15 წუთით, მაგრამ 11-ზე არ მოსვლა, მაგრამ 15 წუთით მომაცრო სამსახურში მოსვლა. მოკლედ, გემშვიდობ ვიტორ შაბათიდან რადიო იმედი ტრადიციული გადაცემებით გავა ეთერში აქტუალური თემებით, ირაკლის წარმატებას უსურვებ და პოპულარულ
TikTokerat chamoqalibebas. Chebas. Chem tavsats usurveb igives da gavikhalisot rat sheidzleba meta tskhoveba nakhobts. Zarmatebebi da bedrieri tseli. Shavi tu tetri. Bordo. Kata tu zagli. Siqvi. Valsi tu tango. Martini. Gi tu ara. Nakhot. მომხიბლელი ფემინას უნიკალური ლოგიკის თავისებურებანი და სუსტი სქესის სიძლიერის უნივერსალური საიდუმლო. რას ვთქვათ ქალებს? ყველაფერი ქალებზე და არა მარტო. გაატარე უნიკალური შაბათი ნათია ჯავახიშვილთან ერთად. რადიო იმედზე.